ბეთლაევი 2020 წლის სეზონის ბოლომდე დინამო თბილისის გენერალური სპონსორი გახდა დინამო არენას მედია დარბაში დინამო თბილისსა და კომპანია ბეთლაევ შორის ასომსორო ხელშეკრულება უკვე გაფორმდა როგორც კომპანიაში განმარტავენ თანამშრომლობის პარტნიორებში დინამო თბილისის სპონსორისგან 9 მილიონ ლარამდე დაფინანსებას მიიღებს ასომსორო პაკეტიდან გამომდინარე მნიშვნელოვანი დაფინანსების წყარო იქნება ბონუსებიდან მიღებული შემოსავალი რომელიც შედეგებიდან და წარმატებული ასპარეზობიდან გამომდინარე დაითვლება ინფორმაციისთვის დინამო თბილისის მედია პარტნიორი სპორტული პორტალი LiveG იქნება, LiveG ასევე დინამოს აკადემიის გენერალური სპონსორიც გახდა. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ჩვენი ხარში დგომით და გვერდზე დგომით, არა მარტო ბიუჯეტიდან გამომდინარე ვიქნებით, გვერდზე დგომი ამ დიდი გუნდის, არამედ ზოგადად ყველანაირად, რაც კი შეგვეძლება ჩვენი რესურსებით, ეს არა მარტო თანხაში გამოსახული, არამედ ჩვენი ნებისმიერი აქტივობით შევეცდებით, რომ ეს გუნდი იყოს იმ ადგილას, რომელსაც იმსახურებს. დიდი პაუზის შემდეგ დინამოს ეყოლება გენერალური სპონსორი, ჩვენი პარტნიორი ბეთლაევი, პარტნიორი, იმიტომ რომ ჩვენ უკვე გარკვეული პერიოდი თანამშრომლობ, თუნდაც ლეგენდარული დინამოელების პროექტს გულისხმობ, ანუ ეს რამდენიმე თვის წინანდელი პროექტი არის, რომელიც იყო ძალიან წარმატებული და ამან პრინციპში ჩაუყარა საფუძველი ჩვენს დღევანდელ ერთ ურთიერთობას. ბეთლაევთან ერთად სპორტული პორტალი LiveG გახდა დინამო თბილისის მედია პარტნიორი. Da Dinamos Akademiis generaluri sponsori, sportuli portali aktivurat gaashukebs am periodchi Dinamos qvela tarmatebas da miqtsevas da qvela im sainteresov moulenas, rats Dinamos garshemo moxteba.